ჩვენი სკოლის მოსწავლეებს გადავწყვეტთ წინა საათზე ჯადოსნური მოლოდინები მასშტაბებით გადაგადებინა და 2023 წლის დასრულებამდე კრებები მილიონი მოსაგონებელი შეხვედრა შეცხოვებით. მოგივანდოთ ახლა 2024 წელს ამ ახალ წელს მოეკანოთ ჩვენი სამშობლოში მშვიდობა, ერთიანობა, წარმატება და ფულიერი. ლაზეთო, სვანეთო, ლენჩხუმო, ხევო, შავხევსულეთო, თუშეთო, მოგილოცავ ახალ წელს, ახალ დიდებას, ახალ ციცოცხლეს, მაგის სიმაგრეს, სულის სიმკვრივეს. ვიცოცხლო ფუძე და კერა, ადგილის ნედა თბილ ქართული, ვიცოცხლო წინაპართა დიდი სახელი, არწივთა სადამ სამშობლოს გმირდამცველთა სახელი. შინ მოუსმელთა ტყვიას ხმიერთა, ჭრილობი დათხავებულთა ხსენება ხუდა გვედი დებინოს, ნურც გაქცეოდეს ქართველების, ნურც აყლილ იყოს ტყავბეთისა. შენი ჩაგურში, შენი ჩანგური, შენი აზრი, ქართველო ხალხო, სულ ძლიერდებოდეს ძალა შენი სულისა, შენი შემოქმედებისა. ქართველო, კიდევ ვიმრავლე და იხარე ისე, რომ კერაზე ვეღარ ეტეოდი. ქართველო ერო, იყავ კონე ძლიერი, ლაგი და ბედნიერი. კერა და სამშობლო მიმედიერო, სულ გამარჯვებასა, ზეგ ძელობისა, დაურევი სიყვარულში და სიხარულში. ახლა კი მეხუთე მეორე კლასი, წარმოვიდგენთ ხალხურ სიმღერას 25 დეკემბერსა. Oh,
გაუხლავთ მეგობრებს. Сихарули, сиуфе да ситкуева, твен соджахим сарасо дисмуа кудесо.
უფლის მადლი ფარავდეს თქვენ სავალ გზებს. მოგილოსავთ მრავალ მრავალ ახალ წელს. დაეყოვანი საათი ანაცილოს. დაეყოვანი საათი ანაცილოს. ერები და კეთილდღეობა. როგორც თონიერი ჯერმაკი ანაცილოს. ბრაუნ ფერონი. ყოველი წუთი სავსე იყოს სიხარულით. ახალი მიღწევებით. წარმატებით ყოველთვის ნებისმიერ ვითარებაში. მრავალჟამიერ შენს მობრძანებას, მუხმაკაცთა კალთა ფავიელს, დაგაბინათო მზის კრიზარებმა, როგორც კეთილმა მეკვლემ ახალ წელს, მინდა მშვენობის დილა გახაროს, ერთად ვინათო რომ დამშვი დაწნადეს, მოუსვენარი ჩვენი სამყარო. Bye.
მონადირე საქართველოს. სოფიოსაც გადავაცდილოთ ჩვენ ხმა. ვუსურვებთ კეთილისა და ბოროტის მარად მოჭიდობთ, ერთხელ და სამუდაოდ გავრცელებოდეთ ისეთ დღეს, რომ ჩვენ ხავდებოდეთ ჩვენი გუმერაცის წინაპრების გენეალოგი. მხინი მოგვეცა მოგვეცა. ყოველი ჩირის ნელი, ზემო გუეახმა უფრო თქვენ აღარ აბნელია, ბოროტსაც ძლია არსება მისი გზელია. ახლა ის სცენაზე გამოვლენ მესამე მეორე კლასი და მიმღერებენ ორ სიმღერას, კამფეტები შიოდა და მანდა. Thank you.
სიკეთის გასაუბრებელი გეოლოგიის სიკეთის გაზრდა და უშენი ყოველი გამოქმედება როცა წარმოსავალი დაივი გაფატული პროგრამა გამოჩენილი ახალი აქტიალობის და მათი შეშლის დახვალი გაფატული პროგრამა გამოჩენილი ახალი სტაფარი საქართველოს შეშლის ბუნების ზაროში მოქმედო ყოვლისა, შენ გაუდინე ჩემს ხალხს, ჩემს სამშობლოს ბერძნიერი ახალი წელი, გამყონე ყოველგანი ზეთისგან, მეტი ჯანი მთელი მონე შენი ნიჭი, შენი უკვდავება შენი, დავრცი აყვანი კალთადებული საქართველოსი, გავსე ყოველი სახლი ყოველ მშობლისა, ძიტა და სიმფოთი, ბეღელი პურით მარად ღვინი, დავრცე და მძინარე მიგილე ბერძნიერება ქვეყნის ქვეყანაში, მოდიერი კაცი და მწევსია მოუსალ საქართველოს. ერბისგან გადანაცემი შევიანი განაცემი აშინგარო და ქართული უში და ქართული ენა უში და ქართული ენა არც ის განშელოსა და შემწეობას ელოდა მარტო წელს მოიჭერდა წელს ხანგი შეიფეროდა და ეს ხანგები შოლა და ეს ხანგები არჩდა ფინერა იყო მჩეველი სიმღერა ყმების ძლეველი დაგადიენჩი და ყველი დაგადიენჩი და ხავარი სიმღერით დავაყოველი მაღალი უხვი დაბალი გასა იმღერის ქართული Thank you.
Thank you.
Let me.
Thank you.
Thank you.
Oh.
Ara da aqui com o concerto.
აქ უნდა მოგვესმინა შვიდად კარგად. მაპატიეთ, მაგრამ შესაძლებლობა ვებს არ მიეცა უკეთ წარმოიქმნა და მაგრამ რაც იყო, არაჩვეულებრივი იყო ყველა. ვერ გამოვყო, მაგრამ როგორ შეიძლება პირველ კლასელები არ ვთქვა? ამათი ემოციები გატოცებული. გილოცავთ ბავშვებს, სულ ბედნიერები მოვიყავთ, სულ გევნერებოდეთ ბედნიერ საქართველოში. ნონამასობრები, ძალიან ბედნიერი ცხოვრება ვაჩუქეთ და შაშანაც მქონდა ეჭვი. ქალბატონოცირა, მე მგონი ჩვენს პედაგოგს უნდა რომ მუსიკალურ სტუდიას გადააქციოს სკოლა. კლასი არ დარჩა უანალიზებელი, მაგრამ რა ვიცი, სწავლა კარგია, მაგრამ სიმღერასთან ერთად უკეთესია. კომპოზიციამ შეუღლებო, ასე რომ ბედნიერად ვყავით, შემოკარგებო. ნონა, ძალიან ძვირფასი ხარ. მე ვიცი სიმღერა ზოგიერთ სკოლაში არის მეორე და მესამე ხარისხოვანი. აქ ყველასთვის რომ ბედნიერი აი დღეს რო ეს შევგარიყო. ამდენი ბავშვი, აი მარტო ამდენი ბავშვის ასე მოწესრიგება, ასეთი სიმღერა. მართლა სიმღერას მიაქვს სკოლაო, ნონა თქვა წეღანდა მართლა ასეა. ძალიან აქ თქოთ, აი მეც რითაც ცოტა უკმაყოფილო დარჩი, ცოტა მოსმენის ის იყო. ბავშვებმა მაქსიმალურად ცდილობდნენ თავიანთი თავი გამოეჩინათ, მაგრამ რაღაც ხმაური უფროსებისგანაც იყო. აქ მარტო ბავშვებზე არ არის ლაპარაკი. განსაკუთრებით მინდა მართლა აღნიშნო აი ეს პატარა პირველ კლასელები, რომლებიც სასწავლები და დაასაყვარლები იყვნენ და ნონა, აი მართლა ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა სკოლის სახელითაც და ჩემი სახელითაც. აი ნამდვილად ეს იყო აი შეუსრულებელი მისია. დაუვიწყარი. ასე ვთქვა და დაუვიწყარი. და ჩემი შესაძლებლობის მინიმუმი გავაკეთე. მინიმუმი და მაქსიმუმი რო გავაკეთო, რა გაიქნება? ყველას გილოცავთ ახალ წელს, ნამდვილ ახალ წელს, ბედნიერება, სიხარული, ჯანმრთელობა, სულ სიმღერით შეხვედროდეთ, შევხვდებით ჩვენ შვილებთან ერთად, კიდევ